მეგრელი და სვანი დაეჯახებიან ერთმანეთს, ოღონდ მეგრელის ბრალია. ფეხით თუ მანქანით? მანქანით. მანქანით და აი ამ კამაზ სვანს ყავს კამაზი და ამ კამაზს ეგრეთ წოდებული კრილოს ფრთები რა, მოკლედ შეეღუნება რა. ხო და ფული მომეციო რა, ეს სვანი ეუბნება ეხლა მთაში პოლიცია სად არის, სად მოვა უფრო სწორედ, მანამ მოვა და არაო, კაცო, ფული როგორ მოგცეო შენო სახლში რომ მიხვალიო გლუში ტელიდან შეუბერე და გამოიბერებაო ეგრევე. და კარგიო და დაუჯერა რა. და წავიდა და დილით ამ სვანის ოჯახს რაღაცა ესეთი ხმა აღვიძებს რა. და გახედავენ და აი ეს სვანი მართლა მიდგა ამ კამაზს და ბერავს ამ გლუში ტელიდან და ძმა დაინახავს და ბიჭო რა შვებიო შენო? შენ მართლა სვანოო რა. ვერ ხედავ მანქანას ბერაო. მერე ბიჭო მართლა სვანი ხარო, წინა ფანჯრები გაგო ჩამოწეულიო, ჰაერი ეპარებაო, მაგი როგორ გამოიბერებაო.